აი სიმართლის კვლევა ერთ მომენტში რა არის სიმართლე. Адре რა იყო სიმართლე და უშუალოდ წარსულში რა იყო სიმართლე. მედია ხო მარტო რაღაც ფაქტებს არ აღნუსხავს. მოცემულ მომენტში რა არის სიმართლე, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როდესაც მე ჩემ სიმართლეს ვამბობ მედიიდან, ჟურნალისტურ სიმართლეს, ავსახავ სიმართლეს, რეალობას ავსახავ, შეიძლება ეს სიმართლე სხვისთვის არ იყოს სიმართლე. აი აქ ძალიან უნდა არ დაირღვას ეს ბალანსი. მოცემულ მომენტში სიმართლე მე მჭირდება მედიისაგან, რაღაცა საკითხის გადასაწყვეტად, ხო, მასია, ზოგადად მსჯელობ ახლა მე. და თუ მცდარ გზაზე დამაყენებს მედია, მაშინ დამახინჯდება საზოგადოებრივი ცხოვრება. ასე მგონია.